ხელშეკრულება ხალხთან ჯონდი ბაღათურიამ ჟურნალისტებს ქართული დასის ახალი ინიციატივა გააცნო. პარტიის ლიდერის განცხადებით ქართული დასის უმრავლესობით არჩევის შემთხვევაში პენსია 250 ლარი, ხოლო ყველა მარჩენალდაკარგულისა და უანრშეზღუდული პირის შემწეობა 230 ლარი იქნება. ყველა წვრილმანი დანაშაულისთვის დაპატიმრებული პირი გათავისუფლდება, შემცირდება პირობითი სასჯელის ვადა. ოჯახები გათავისუფლდებიან დაგროვილი კომუნალური და საბანკო დავალიანებებისგან. ჩვენ სამშაბათ დღე უნდა იქნეს განხილული საპენსიო რეფორმა და მასშტაბური ამნისტია ხალხისთვის და კომუნალური დავალიანებების ჩამოწერა, დაგროვილი კომუნალური დავალიანებების ჩამოწერა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საბანკო დავალიანებებისგან გათავისუფლება. ასევე უდოს ვადების შემცირება, ასევე შეკრებითობის პრინციპის გაუქმება.